შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით პირი, რომელსაც 15 სექტემბერს პროევროპული აქციების მონაწილე აქტივისტებთან დაპირისპირებისას იარაღი ჰქონდა, თავისუფალია. უწყების ცნობით ექსპერტიზამ დაადგინა, რომ იარაღი არა ცეცხლსასროლი, არამედ პნევმატური იყო და დაკავებული სწორედ ამ მიზეზით გათავისუფლდა. შემთხვევა 15 სექტემბერს საღამოს რუსთაველის გამზირის მიმდებარედ ბესიკის ქუჩაზე მოხდა. პროევროპული პროტესტის მონაწილე აქტივისტების თქმით, მსვლელობის დროს მათ რამდენიმე ადამიანი თავს დაესხა. ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს, შემდეგ კი სიტუაცია დაიძაბა და ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. დაპირისპირების დროს ერთ-ერთმა პირმა იარაღი ამოიღო, რომელიც მას აქტივისტმა ლევან ჯობავამ წაართვა და პოლიციელს გადასცა. მომდევნო დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინფორმაცია გაავრცელა და მომხდართან დაკავშირებით ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა-შენახვა ტარების ბრალდებით 16 წლის ახალგაზრდა დააკავა. უწყება წერდა, რომ იარაღი პირველადი დათვალიერებით სავარაუდოდ პნევმატური იყო. აქტივისტ ლევან ჯობავას ადვოკატის მარიამ ჯიქიას ინფორმაციით, პოლიციამ არასრულწლოვანის გათავისუფლების პარალელურად გამოძიება ძალადობის მუხლით დაიწყო.